Salom, shudobis megobrebo, mogesalmebit. Nu, ახლა დღეს ტფილის soba, დიდი ტაშფანდურია და დუხუმბრწუნია ჩვენი ქვეყნის დედაქალაქში გამართული და ავიწყდება ხალხს, რომ დღევანდელი დღესასწაული ედუარდ ამბროსევიჩის მოგონებული არის, ეს ვიღაცა სხვისი არ გეგონოთ რა. Საქართველოს დამაქცევარმა და მომწყვეტმა და ამომჯლეთმა დააწესა ეს დღესასწაული და აუცილებლად რა თქმა უნდა ეხა უნდა ვიზეიმოთ ეგ აბა სხვანაირად როგორ მამათელმა კაცმა თბილისელებს ასწავლა თბილისელობა რა იყო საშინელება ეს მიდრეკილი ხალხის მაჭამისკენ და დროსტარებისკენ და ვინ დააწესა, რატო დააწესა, რანაირად დააწესა, არავის არ ახსოვს. საერთოდ არ მაქვს საწინააღმდეგო არაფერი ქალაქელობასთან დაკავშირებით, მაგრამ დღევანდელი თბილისი ისე ჰგავს ჭეშმარიტ თბილისს, რასაც უნდა გავდეს, როგორც კატალონს და დღევანდელი თბილისობა ახლა შარშანდელისგან მეორება არის ალბათ. სადაც თბილისის კალოშა მერმა დიდი პატივი მიუძღვნა ქართულ საზოგადოებას და დიდი მეტრაკე დააჯილდოვა საპატიო თბილისელის წოდებით ვერაულიდი უბრალოდ ლაივის დაწყების წინ აი ამ იმას რომ ჯიგარმა კახი კალაძემ რომელიც არის ორდენოსანი ვახტანგ გორგასლის მედლის დააჯილდოვა დემნა გვასალია იმის გამო რომ თურმე კაი ტრაკი ქონია და კარგად აძლევს თურმე ამ ყველაფერს საზიზღრობა საშინელება ხალხო საშინელება რა გეკეიფებათ, რა დროსტარების ისაკუ აქვს საქართველოში გადაშენების პირასა ერი და დაქცევის და შევარნაძე არსად არ წასულა. შევარნაძე აფხაზებმა იციან, თქმა ლენინ ახარა, ლენინ ახურა, ლენინ ახარა ხურაო. აი დაახლოებით, აი ესეთი რამის თქმა შეიძლება ედუარდ ამბროსევიჩს ეგავთი შავერხა ამ კაცი ალერგია მაქვს და უბრალოდ ვარ დამეწყო ეგ ყველაფერი ამ სულა ძაღლებულის ხსენებით არ გამოდიოდა ვერც ვიცილე ბიჭო მოკლედ რა გადაშენდი ეგ შევარნაც მოკლედ დღევანდელ დღეს მინდა სხვა თემაზე მესაუბრა, თემა რომელიც არის ძალიან საინტერესო და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. დღეს ახლა ის მომენტი არის, როცა მთელი საქართველო ალბათ რაგბის მატჩს იყო მიშტერებული და ასიზამ ახლა წავაგეთ კაცო, მოგება წაგება ძმები ახან მოიგებ ხან წააგებ, ეგეც ნორმალური აბსოლუტურად და ჩვენ კი არა ახალი ზელანდია იმ ერთ დღეში არის რომელიც მსოფლიოს პირველ რაგბად ითვლებოდა რა მოხდა მერე დღეს მინდოდა უბრალოდ მესაუბრა იმ საკითხთან დაკავშირებით რასაც ქვია ორგანიზაცია კანვასი საქართველოში ერთი წუთით არ ჩერდება ის უბედურება რა უბედურებაც არის დაგეგმილი და როგორც გამოაცხადეს და თქვეს რომ თურმე აღმოჩნდა ისე რომ დაუბარებიათ აი ამ კანვასის ლიდერები უშიშროებაში დაკითხვაზე და საიდუმლო დაკითხვა იყო და ვერ მოახდენთ ახლა ამის გამიღავნებას რა საიდუმლო რა არის მე არ ვიცი მე მინდა ჩემ აუდიტორიას აუხსნა რას წარმოადგენს ეს ორგანიზაცია და საერთოდ რას ემსახურება რა ახლა იქ ლამაზი სიტყვები ისმის თურმე ჩამოვიდა ვიღაცა სერბეთიდან თურმე გვასწავლიან თურმე აქტივიზმს დემოკრატიას ასე სინამდვილეში რას წარმოადგენს ორგანიზაცია კანვასი ჯერ მოდი სახელს დაუკვირდეთ კანვასი ეს ნიშნავს ტილოს ტილოს რაზეც რაღაცა უნდა დაიხატოს ეს შემთხვევითი სახელი არ არის ანუ ეს არის რევოლუციების, რეჟიმების ცვლის, არეულობის ორგანიზაცია, რომელმაც უნდა შექმნას სუფთა ფურცელი, აი ამ სუფთა ფურცელზე უნდა მოხდეს შემდეგ მათი პოლიტიკის გატარება.
Organizația Canva se dresta guși în arșecnila. Esaris samucala cu armia, hibridul omis, erterti fundamenti. Romeli fundamentiți, icna apropirebuli, otmozdati, în slebidan, mocolebuli, serbeci. Ai serbe biariani, se nimic, taibares, ușroedaș. Rato serbeci. Serbeci, tauis droze, americelebma, ceatares, samhedro operația, romelica cercua, samocaușire o zala, romelica cu samhedro operația, da. Idualistinem, dar ugurț, serbetis, samhedro infrastructură, izganui dare basta, Iugoslavia și serbetis, daș la ganat gurebas, martma de buri serbetis, daș la ganat gurebas, romelica, scoateșori, sahdgum adres, da bombes, da bombe bzei cu țarțerili. Kilot sau tahdgumas, ასე ხდებოდა NATO-ს ავიაცია მიწასთან გაასწორა ბელგრადი მაშინ, არა მარტო ბელგრადი. Უამრავი სამოქალაქო ობიექტი, მაგრამ მარტო სამხედრო ოპერაციით ვერ მიაღწიეს წარმატებას და მათ შექმნეს სერბეთში მოღალატეების ჯგუფი, შემოიკრიბეს, სამოქალაქო არმია ჩამოაყალიბეს, რომელმაც მოახდინა მაშინ სერბეთში არსებული მილოშევიჩის რეჟიმის ცვლილება. Შემდეგ მილოშევიჩი დაიჭირეს გადაცეს tribunals, და hoi sau trebau. Acum ce dai se ro, tribunal ma, sigurile șemdec, sigurile șemdec. Miloševici, ca amartla turme, arapil și oași ar copila Miloševici, mu bedure bastan dacă au și revitrați, Iugoslavia și hte, bodai mi toro, verna, ca sam cați scmede pe și dana și au ce mi gadați scotile bara. E saris, hagis tribunalis gadați scotile bara. Magram, am zis sau bari, arau și arunda. Magram, ai am kibo organizația mașin, aseti roli și asrula serbeci, romelica cercua, otpori. Otpori, romelica serbule naze, nici n-au ținut de gobas, ținut de gobis modraubas, s-a ținut oga, e tine buli, ahal gazdebi, a ketiket, ai huita, amit. Sakutari cu ernis mogalate, sakutari cu ernis mogalate, biarianesen. Serbebi, romlebi, țarian, gazeulian, canoasi, da, otporși. Canoasi organizația, misi suragati organizația, iki cu ce am ocalibebuli otpori, da, aia organizația, muahtina, Miloševiči, regimis, svlileba, cagebuli, omișem, de ce atma unda, verti patara serbeti, am hela NATO stan, cageb, da, omsta, ăla scargat guahsos, ismoule nebiro, de să stelim să opliu epizoda serbet, am harsu certa Kosovos, ერთადერთი, ვინც წინააღმდეგობა გაწია ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ეს იყო მარიუს რიციდუსი, ბერძენი სამხედრო გემის კაპიტანი, ფემისტოკალის კაპიტანი, რომელმაც არ შეასრულა ბრძანება მართლმადიდებელი სერბების დაბომბვაზე. Და მოხსნა გემი პატრულირებიდან ადრიატიკის ზღვაში და პორტში დააბრუნა და ამის გამო დაიჭირეს. Შემდეგ და ერთი ამბავი იყო ატეხილი. Da, man gamuat s-a dat, este tiragat, s-a ro. Gmiri mi arwar. Gmiri serbi halhie. Gasturis, mitastan. Serbeti, Kosovo, martma di debluri, eclesiebi, martma di debluri. Armoi dignet, Kosovo, da, metohia, este igive gulida soliari. Serbeti, stui srogurt, cartueli, stui sari, sunt schetat pilis. Orb schetat pilis, a este. Kosovo, da, metohia, serbebi, stui. Magram monahes, cuecanași, mogalateebi, zustat aia Canvasis, organizația Canvasis, tamadobit, șeknes, organizația Otpori. Igivek Mara, anu rașia, șeknes, Canvasis, aris, tlian, globaluri organizația, haos, patara, șuilogili organizația. Nu. Odiși, ce mu cargebo, arsebobs, harvezi, de șemtroiuti harvezi, araris,